მე ვარ საბა სტურუა, 8 წლის, ვსწავლობ სკოლა სადუნში. ჩემი აზრით მათემატიკაში მე მაქვს მიდრეკილება. მასწავლებელი რაღაცას რომ მეუნება, ყოველთვის მეუნების სწორ პასუხს. მათემატიკა რომ მიყვარს, ამის გამო ჭადრაკსაც კარგად ვთამაშობ. ჭადრაკს სკოლაში ვთამაშობ და სახლში ვთამაშობ. ხანდახან მამას უგებ. ჭადრაკში კარგად იმიტომ ვთამაშობ, რომ უნდა აქტიურობა, დაფიქრება და ისე უნდა გადადგა ფიგურა, რომ სწორად ითამაშო. ჭადრაკში თუ დაფიქრდები და სწორად ითამაშო და სწორად გადადგა ფიგურა და უკვე შენ დამთავრება მიაღწიეს შენს მოთამაშესთან, ესე იგი ნიშნავს, რომ შენ ხარ მოგებული. ჭადრაკი ისეთი თამაში არა ეხლა რომ მოიწყინო და რამე არ მოგეწონოს. ჭადრაკი არის მხიარული თამაში, დაფიქრებული თამაში, სწორის სულით რო გადადგამ ფიგურას და მოწინააღმდეგეს რომ მოუგებ. მიყვარს ლეგოების აწყობა, რაც უფრო რთულია, მით უფრო საინტერესოა. გადაცებული ვარ ასტრონომიით, ვუყურებ ასტრონომიულ ფილმებს და მულტფილმებს. ვიცი ინგლისური და რუსული. მინდა რომ ვისწავლო ჩინური, ესპანური და ფრანგული. დავდივარ მუსიკაზე. მიყვარს ქართული სიმღერები, ხშირად მღერი. მე მაქვს ავი სოფელი. ყოველთვის ვიმინდ რომ ჩავიდე იქ. და იქ რო ჩადივარ მეგობრებთან ერთად, დავდივარ სტადიონზე, იქ ფეხბურთსაც ვთამაშობ, კალათ ბურთსაც და ასე შემდეგ. ჩემი ჰობია მეგობრებთან ერთად ველოსიპედით სეირნობა. მეგობრობაში ის მომწონს, რომ მეგობრები ერთად არიან. ჩემს სტოლებს ვუსურებ, რომ ყავდეთ ბევრი მეგობარი. ჯადოსნური ჯოხი რომ გქონდეს, ყველაფერს გავაკეთებ, ყველას რომ დავეხმარო. სკოლაში კი ვისურვებდი, რომ ყოველთვის იყოს სიჩუმე და სიწყნარე. მინდა გახდე პრეზიდენტი, იმიტომ რომ პრეზიდენტს შეუძლია ქვეყანა გადაარჩინოს. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ დიდი ისტორია აქვს და მეამაყება აქვს ცხოვრება.